Ირაკლი ალასანი პოლიტიკურ პროცესებზე დიპლომატიური კორპუსის განადეკვატურ რეაქციას ელოდება. ამის შესახებ ალასანიამ ქართული ოცნების ლიდერებისა და საქართველოსი აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, სტუმრებს ბოლო პერიოდში დაფიქსირებული კანონდარღვევის ფაქტების შესახებ დოკუმენტური ინფორმაცია მიეწოდეს. ის შემდეგაც მხარეები შეთანხმდნენ, რომ როგორც წინასაარჩევნო კამპანიის, ისე უშუალო თხმების დათვლის პროცესზე სერიოზული დაკვირვება განხორციელდება. ისევე თქმით იმისთვის, რომ არჩევნების გაყალბების თავიდან აცილება მოხდეს, საოცრებელია პროცესს საერთაშორისო საადამკვირვებლო ორგანიზაციებმა მონიტორინგი გაუწიონ. მათ გარდა კი ყველა რეგიონსა თუ რაიონში, როგორც საზოგადოების, ისე უშუალოდ ქართული ოცნების წარმომადგენლები განთავსდნენ. განვიხილეთ კონკრეტული ფაქტები, თუ რა დარღვევებს აქვს საქმე სახელმწიფოს და ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომ ხელის შეშლა ჩვენი კამპანიისთვის, კოალიციის კამპანიისთვის არის გამუდმებით პრაქტიკულად ყველა რაიონში მთავარი მიზანი ნაციონალური მოძრაობა. ქონდა საუბრები იმაზე, თუ როგორ აგრძელებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი და შინაგან საქმე და სამინისტრო საკუთარი სადარძვერვო საშუალებების გამოყენებას პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ. დღეს თუ ხელისუფლების ბერკეტი არსებობს, ძალა, პოლიცია, ტყუილი, ის ახალი პოლიციური სტრუქტურა, რასაც კონტროლის პალატა დაარქვეს, თუ ეხლა უკვე სხვა სამსახური ქვია, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თითქოს დიდი ძალაა, მაგრამ იმაზე დიდი ძალა, რასაც ქვია საზოგადოება, რასაც ქვია ხალხის მხარდაჭერა, რასაც ქვია ის თვითშეგნება, რაც საქართველოს მოსახლეობას აქვს, ამაზე დიდი ძალა არ არსებობს.